20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება სასაზღვრო კონტროლი, მკაცრდება ინფორმაცია უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს დღევანდელი სხდომის შემდეგ ახდა ცნობილი. საქართველოს მთავრობის წევრები ამბობენ, რომ საფრთხეს არ ელოდებიან და უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ინფორმაციის ფლობის ხარისხიც მაღალი აქვთ. საქართველო და ტერორიზმის საფრთხე უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს სხდომის შედეგებზე 20-30 პირდაპირ ეთერში უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს მდივანი მინდია ჯანელიძე ისაუბრებს. მოგესალმებით, ბატონო მინდია. საფრანგეთის ტერაქტების შემდეგ მსოფლიოს მასშტაბით უსაფრთხოების ზომების გამკაცრება მიმდინარეობს. უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს დღევანდელი სხდომის კონკრეტული მიზანი რა იყო? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში, სანამ დღევანდელი საბჭოს სხდომაზე დავიწყებდი საუბარს, კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ფრანგ ხალხს ამ უდიდესი ტრაგედიის გამო, რაც ამ დღეებში დატრიალდა პარიზში. ტერორიზმი ეს არის კაცობრიობის გლობალური გამოწვევა, ჩვენც ვართ კაცობრიობის ნაწილი, ეს გამოწვევა ჩვენთვისაც გამოწვევაა. შესაბამისად, ცივილიზებულმა სამყარომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ამ გამოწვევას აკადრესი პასუხი გასცეს. რაც შეეხება დღევანდელი საბჭოს ხდომას, ბუნებრივია, ვინაიდან ჩვენ ვართ საერთაშორისო თანამეგობრობის ნაწილი, ჩვენ ვერ გავექცევით იმ რეალობას, რაც ჩვენს გარშემო ხდება, რაც რეგიონში ხდება, რაც სოფლიოში ხდება. ამიტომ ის თუ რა ხდება და რა პროცესები მიმდინარეობს ტერორიზმის კუთხით სოფლიოში, ბუნებრივია ეს გავლენას ახდენს საქართველოსაც. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვრცლად მიმოვიხილეთ მიმდინარე პროცესები, სოფლიოში მიმდინარე პროცესები. აქედან გამომდინარე შევეხეთ საქართველოში უსაფრთხოების ცალკეულ მიმართულებებს, რომელიც საჭიროებს გარკვეულ, ასე ვთქვათ, გარკვეული ზომების მიღებას, გარკვეული ღონისძიებების გატარებას. ბუნებრივია, ამ ღონისძიებების შინაარსიდან გამომდინარე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ყველაფერს ღია და საჯაროდ, თუმცა გარკვეული ნაწილი ამისი გაჟღერდა ჩვენ გადაწყვეტილებების, მათ შორის ეს შეეხება სასაზღვრო რეჟიმის, სასაზღვრო, ასე ვთქვათ, საზღვარზე კონტროლის გაძლიერებას და სასაზღვრო რეჟიმის გამკაცრებას. ასევე აღინიშნა ღია ნაწილში, რომ მოხდება სტრატეგიული ობიექტების დაცვის გაძლიერება, მოხდება კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის გაძლიერება, საპოლიციო ზედამხედველობის გაძლიერება, ანუ მოხდება ყველა იმ ზომის მიღება, რაც ამ ეტაპზე საჭიროა ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი მოსახლეობის, უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით. გასაგებია. ბატონო მინდია, იგივე საბჭოს სხდომის შემდეგ ითქვა, რომ საზღვრებზე კონტროლი მკაცრდება, კერძოდ აზიიდან და აფრიკიდან შემოსულ მოქალაქებთან დაკავშირებით. თქვენც აღნიშნეთ კონტროლის გამკაცრებასთან დაკავშირებით, რატომ მაინც და მაინც თქვათ ეს ქვეყნები? ანუ საფრანგეთის ტერაქტების მოწყობაში იგივე ბელგიაში მცხოვრები პირები არიან ეჭვმიტანილები. ანუ რაზე დაყრდნობით მკაცრდება აზიიდან და აფრიკიდან შემოსული მოქალაქეებისთვის კონტროლი? დიახ, მე ვიტყოდი, რომ კონტროლი მკაცრდება ყველა შემთხვევაში, როდესაც საუბარი ეხება საეჭვო ინფორმაციის გადამოწმებას, საეჭვო პირების გადამოწმებას. ეს ნათქვამი იყო იქიდან გამომდინარე, რომ ახსენებული ქვეყნები უფრო მომეტებული რისკის მატარებელი ქვეყნები არიან. შესაბამისად, პრეცედენტების მიხედვითაც თუ იმჟელებთ, წარსულში ასე ხდებოდა. თუმცა მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, აქ ჩვენ, ასე ვთქვათ, ქვეყნების და კონტინენტების დაყოფას არანაირად არ ვაპირებთ. შესაბამისად, ყველა ის პიროვნება, რომელზეც იქნება გარკვეული ინფორმაცია, რომელზეც იქნება ეჭვი თუ ასე შემდეგ, დაექვემდებარება შესაბამისი ღონისძიებების გატარებას. გასაგებია. იგივე კონტროლის გამკაცრების მიზნად დასახელდა შემდეგი გარემოება, რომ საქართველო არ იქნას გამოყენებული ტრანზიტისთვის და ჩვენი ტერიტორიიდან არ მოხვდნენ თუნდაც სირიაში. ეს არის მხოლოდ პრევენცია თუ ამ მიმართულებით ფლობთ გარკვეულ ინფორმაციას? მინდა მოგახსენოთ, რომ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ზომებისა, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება მიიღებს, კონკრეტულად შესაბამისი უწყებები მიიღებენ, იქნება საერთაშორისო თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურება, რათა უზრუნველყოფილი იყოს დროული ინფორმაციის გაცვლა ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან, იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ყველა შესაძლო გართულება ამ მიმართულებით. ბუნებრივია,
აი ამ რეჟიმში მუშაობა გაცილებით გაადვილებს ჩვენი სამსახურებისთვის, სამართალდამცავი ორგანოებისთვის და სპეციალური სამსახურებისთვის იმ დაკისრებული აბუნცანის შესრულებას, რაც მათ ფუნქციებში შედის. და ამასთან ერთად ხელს შეუწყობს საქართველოს, ასე ვთქვათ, სპეციალური სამსახურების და სამართალდამცავი ორგანოების ხელთ არსებული ინფორმაციების მიწოდებას ჩვენი პარტნიორებისათვის. ეს მუდმივი პროცესია, ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენი საზღვრები ღია, მაგრამ ამავე დროს ჩვენ მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ ამ მიმართულებით შესაბამისი სამსახურები ახორციელებენ სათანადო მუშაობას. იგივე, როდესაც ქვეყნის უსაფრთხოებაზეა საუბარი, მსოფლიოში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით, მთავარ საფრთხეებს საქართველოსთვის სათხედავთ? იცით, საუბრობთ ტერორიზმზე. ბუნებრივად ტერორიზმი არის გლობალური საფრთხე, როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ ვართ მსოფლიოს ნაწილი. ტერორიზმი არ არის რომელიმე ერთი ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული საფრთხე, ეს არის კაცობრიობის გამოწვევა. ბუნებრივია, ჩვენ ამ საფრთხის მთელი, ასე ვთქვათ, მისი სიგრძე სიგანით აღვიქვავთ ძალიან სერიოზულად. საქართველოს წინაშე დგას სხვა კიდევ უამრავი საფრთხე, რომელზეც, ასე ვთქვათ, საუბარი შეიძლება საუბარმას შორს აგვიყვანოს, თუმცა მე მაგალითად გამოყობდი ოკუპირებულ ტერიტორიებს, როგორც ერთ-ერთ უმთავრეს საფრთხეს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და საზღვრების ურყევობის წინააღმდეგ. შესაბამისად, საფრთხეები, საქართველოს წინაშე მდგარი საფრთხეები არის მრავალფეროვანი, მრავალი მხრიდან მომდინარე, თუმცა ამ ეტაპზე ტერორიზმი ეს არის საფრთხე, რომელიც ყველას ერთად აღევლებს და ყველას ერთად ერთნაირად, ასე ვთქვათ, აწუხებს. მთავრობის წევრების განცხადებით, საქართველო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა. ვთქვათ, რა აძლევს ხელისუფლებას, ბატონო მინდია, ასეთი განცხადების გაკეთების საფუძველს? ეს არ არის ჩვენი პოზიცია, ეს არის არაერთი ავტორიტეტული გამოკითხვის შედეგად, ასე ვთქვათ, დაფიქსირებული შედეგი. თუმცა, ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბრობდით რამდენიმე წამის წინ, ამის გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ამის გათვალისწინებითაც, ასე ვთქვათ, ბუნებრივია, ამ გამოკითხვების დროს გათვალისწინებული იყო ის საკითხიც, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული, თუმცა მიუხედავად ამისა, საქართველო უსაფრთხო ქვეყნების მოწინავე რიგებში მოიაზრება. ამისათვის ძალიან ბევრი სამუშაოა გატარებული ჩვენი სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, ჩვენი სპეციალური სამსახურების მხრიდან, თუმცა თანამედროვე გამოწვევები, თანამედროვე ვითარება გვაკისრებს პასუხისგებლობას, რომ კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ ამ მიმართულებით. აქვე კითხავთ, ვრცელდება ინფორმაცია ეგრეთ წოდებული გურჯისტანის ვილაიეთის შექმნის შესახებ. რა შეგიძლიათ გვითხრათ ამის შესახებ? აღნიშნული ინფორმაცია არ დასტურდება, როგორც, ასე ვთქვათ, იყო რამდენიმე გამოცემაში გავრცელებული ასეთი ინფორმაცია, თუმცა რამდენიმე წყაროსთან გადამოწმების შედეგად ასეთი ინფორმაცია არ დასტურდება, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ამას ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენის გასატარებელი სამუშაო, რაც აუცილებელია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის, სტაბილურობის უზრუნველყოფისთვის, მაინც უნდა გავატაროთ. თუ ასეთი ფაქტი მომავალში დაფიქსირდება, ბუნებრივია, ჩვენ ამას გავითვალისწინებთ შემდგომი ნაბიჯების გადადგმისას და შემდგომი ღონისძიებების დაგეგმისას. აცხადებთ, რომ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის შესაბამისი სამუშაოები უნდა გავატაროთ, თუმცა საქართველოში იგივე ქართულ ენაზე ხელმისაწვდომია ვებგვერდები, რომელიც ისლამური სახელმწიფოს პროპაგანდას პირდაპირ ეწევა. რას აკეთებს ხელისუფლება, რომ თქვათ, საქართველოს მოქალაქეები თუნდაც ამ პროპაგანდისგან დაიცვას? ამ საკითხზე მე ვიცი, რომ გაკეთდა შესაბამისი გამარტება, რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე არის დაწყებული შესაბამისი მუხლით. მე მინდა ამ თემაზე საუბრისას გავაკეთო, ასე ვთქვათ, ესეთი ძალიან მარტივი და ცალსახა პოზიცია დავაფიქსირო, რომ
ყველა ვინც გავას თქვა კანონიერი ჩარჩოებიდან, სამართლებრივი სივრციდან, ყველა აგებს პასუხს ჩადენილი ქმედების სიმძიმის მიხედვით. მე შემიძლია მხოლოდ ეს თქვა ამ ეტაპზე, როგორც ვიცი, გამოძიება მიმდინარეობს და ჩვენი შესაბამისი საგამოძიებო ორგანოები ყველა კითხვაზე პასუხს გასცემენ. მათ შორის ისეთ ფაქტებზე, თუ ესეთი რამე მომავალში დაფიქსირდა. კიბერსივრცეში ჩადენილი დანაშაული ისეთივე დანაშაულია, როგორც რეალურ სივრცეში ჩადენილი დანაშაული. ჩვენ ამისთვის გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსი და ყველა პასუხს აგებს თავის ჩადენილი ქმედების მიხედვით. კი ბატონო, ეს რაც შეეხება კიბერსივრცეს, თუმცა ფაქტია, საქართველოდან ბატონო მინდია მიდიან ისლამური სახელმწიფოს რიგებში საბრძოლველად. ბოდ რამდენად ქმედითია მიმართულებით სახელმწიფოს პოლიტიკა, რომ ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები არ წავიდნენ და ბოლო ინფორმაციით შემცირდა თუ არა საქართველოდან სირიაში წამსვლელთა რაოდენობა? კი ბატონო, ნამდვილად შემცირდა. ეს არ არის მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემა, მოიხსენებათ, ეს არის ძალიან ბევრი ქვეყნის, მათ შორის ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყნის პრობლემა, ჩვენზე ძლიერი და ჩვენზე მდიდარიც. აქ საქმე გვაქვს იდეოლოგიასთან, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ მისი მოქალაქეთა რიგებიდან, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ისლამური სახელმწიფოს რიგებში წამსვლელთა რიცხვი იყოს, რაც შეიძლება ნაკლები. აქ არ გულისხმობ მე მხოლოდ სამართალ დაცვით ღონისძიებებს, მე გულისხმობ ღონისძიებებს სოციალური, ეკონომიკური ფონის გაუმჯობესების კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ჩვენ მოსახლეობასთან და ამ კუთხით სამუშაოები მიმდინარეობს. ამის შესახებ ჩვენ საქმის ყურში ვართ და ეს სხვათაშორის აისახა იმ ციფრებზეც, რაც იმ სტატისტიკაზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ისილის რიგებში წამსვლელთან დაკავშირებით. გასაგებია, უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ და საინტერესოა თქვენი პოზიცია, თუ ხედავთ ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვის ვალდებულების მქონე სტრუქტურებისთვის დაფინანსების ზრდის აუცილებლობას. უკვე რამდენიმე დღეა ამ თემაზე, ამ საკითხზე მიდის საუბარი. კი ბატონო, მე ყოველთვის მხარს უჭერ უსაფრთხოების სტრუქტურებს და ყოველთვის მომხრე ვიქნები მათი, ასე ვთქვათ, დაფინანსების და ზოგადად განვითარების. თუმცა მინდა ცალსახად გითხრათ, რომ დღეს ჩატარებულ შეხვედრას და მასზე მიღებულ გადაწყვეტილებებს არ ესაჭიროება რაიმე განსაკუთრებული დაფინანსების გაზრდა ჩვენი სამსახურებისთვის. თუმცა ჩვენ მუდმივად უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ჩვენი სამსახურები განვითარდნენ, ჩვენ მუდმივად უნდა ვიზრუნოთ, რომ ისინი განვითარდნენ არა მარტო ადამიანური რესურსების კუთხით, არამედ მატერიალური ტექნიკური შესაძლებლობების კუთხით, ინფრასტრუქტურული კუთხით. შესაბამისად, ეს დაფინანსებას მოითხოვს. თუმცა ცალსახად მინდა აღვნიშნო, რომ რაიმე დაფინანსების, დამატებით დაფინანსების გამოყოფა დღეს მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით საჭირო არ არის. თუ მსგავსი საჭიროება მომავალში დადგება, ჩვენ აუცილებლად გამიხილავთ ამ საკითხს. საქართველოს ხელისუფლება იმსჯელებს ამ თემაზე და შესაბამის გადაწყვეტილებებსაც მიიღებს. ბატონო მინდია, როდესაც ფინანსებთან დაკავშირებით საუბრობთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ იგივე თქვენს უწყებასთან დაკავშირებით. ითქვა რა ერთხელ, რომ არის მაღალი ანაზღაურება, იგივე პრემიები და დანამატები. რამდენად მიზნობრივია ხარჯი? ჩვენ უწყებასთან დაკავშირებით შეიძლება გითხრათ, რომ არაფერი განსაკუთრებული ანაზღაურება ჩვენ უწყების თანამშრომლებს არ აქვს. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ანაზღაურება არ არის დაბალი. რაც შეეხება პრემიების საკითხი, ეს აშკარად არასწორი ინფორმაცია. ჩვენთან თითქმის დაარსების დღიდან პრემიები არ გაცემულა. თუმცა აქვე მინდა ერთი ფაქტი აღვნიშნო, რომ ჩვენთან, ჩვენ სამსახურში მუშაობა სამსახურის სპეციფიკიდან გამომდინარე მოითხოვს შესაბამის კვალიფიკაციას. ამ კვალიფიკაციის ადამიანების ანაზღაურება უნდა იყოს შესაბამისი. აქვე უბრალოდ მინდა დავამატო, რომ ჩვენ რამდენიმე ადამიანი, ასე ვთქვათ, მოვიზიდეთ უცხოეთიდან, ჩვენი მოქალაქეები, რომლებსაც უცხოეთში აქვთ განათლება მიღებული, იქ იყვნენ დასაქმებული სხვადასხვა თანამდებობებზე, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებში. ბუნებრივი, ასეთი კადრების მოზიდვა მოითხოვს გარკვეული ანაზღაურების მიცემას მათთვის და თუმცა აქვე ხას უსვამ, რომ ეს არ არის რაიმე განსაკუთრებული კოლოსალური ოდენობის ანაზღაურება.
დაბატონო მინდია, ჩვენი საუბრის ბოლოს დღეს თქვენ ვერ გაიხსენეთ რამდენია თქვენი ხელფასი. შეგიძლიათ ახლა გვითხრათ? კი ბატონო, მე აბსოლუტურად გულწრფელი ვიყავი, როცა ვერ გავიხსენე, იმიტომ რომ მე არ მიყვარს არაზუსტი ფაქტების მოყვანა და არაზუსტი ციფრების დასახელება. მე მას შემდეგ, რაც დავაზუსტე ჩემი ანაზღაურების ოდენობა, შემიძლია გითხრათ, ეს ჩემი ანაზღაურება ყოველთვიური შეადგენს 6146 ლარს და 62 თეთრს. ასე რომ მე დილითაც აღვნიშნე და ეხლაც ვიმეორებ, რომ ჩემი ანაზღაურება არის საჯარო, ჩემი დეკლარაცია აბსოლუტურად არის საჯარო. ბატონო მინდია, პრემია და დანამატი თქვა ყავებული? მე პრემია არ მაქვს, არცერთ თანამდებობაზე მუშაობის პერიოდში აღებული. რაც შეეხება დანამატებს, როგორც ვიცით, ეს მარტო ჩემ შემთხვევაში არ არის. ყველა შემთხვევაში ანაზღაურება შედგება ორი კომპონენტისგან, ნაწილს შეადგენს ხელფასი, ნაწილს დანამატი. ეს არ არის ხასუსო მარტო ჩვენ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა 2030-ის შეკითხვებს უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს მდივანი მინდია ჯანელიძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ტერორიზმი და მსოფლიო პოლიტიკა.